სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ინიციატივით პროგრამა სტუდენტური დღეები 2013-ის პრეზენტაცია და პროექტის ლოგოს დიზაინის კონკურსში გამარჯვებულის დაჯილდოება გაიმართა. პროგრამა უკვე მესამე წელია ტარდება, წელს კი ძველი ფორმატისგან განსხვავებით სხვადასხვა პროგრამები დაემატება. სტუდენტური დღეები 2013 14 აპრილიდან 25 მაისის ჩათვლით სტუდენტებს საშუალებას მისცემს სხვადასხვა სახის სპორტულ, კულტურულ და ინტელექტუალურ ღონისძიებებში საკუთარი შესაძლებლობები გამოავლინონ. მოიცავს სხვადასხვა მონაცემებს აქ სტუდენტებისთვის არ გავჩერდეთ. იმართება სტუდენტური დღეები 2013, რომლის მიზანიც არის, რომ ჩვენ უზრუნველყოთ სტუდენტთა თავისუფალი დროის მაქსიმალურად პროდუქტიულად გამოყენება, ამავდროულად მათ საშუალება მივცეთ გამოავლინონ თავიანთი უნარჩვევები სხვადასხვა დისციპლინებში. ვაცხადებთ ოფიციალურად რეგისტრაციას, რომელიც გაგრძელდება 25 მარტამდე და ყველა მსურველს შეუძლია დარეგისტრირდეს პროგრამაში მონაწილეობის მისაღებად ჩვენი ვებგვერდის მეშვეობით და ასევე სტუდენტური დღეების Facebook-ის გვერდის მეშვეობით. პირველად ვიღებდი მონაწილეობას სეულ სახელით და მართლაც აი არ ველოდებოდი გამარჯვებას და ეს იყო აი რა ვიცი უმედნიერესი დღე ჩემთვის და წელსაც იმედია სეულ ძალიან კარგად წარსდგება. გაეროში რუს დიპლომატებს სპირტიანი სასმელების მიღება აეკრძალათ. უცხოეთის.